გამარჯობა სალომე, ძალიან მიხარია, რომ მაგარ უკვე მეოთხედ გხედავ გადაცემაში სტუმრად. გამარჯობა ანა, მე ძალიან მიხარია, რომ თქვენ გადაცემაში ვიღებ მონაწილეობას. როგორ მოგეწონათ ელექტროლუქსის შესრულებული დავალება? ძალიან მოგვეწონა და ვთვლით, რომ სამივე მონაწილე იყო რადიკალურად განსხვავებული. მოდი თითოეული მათგანი ცალ-ცალკე განვიხილოთ. მარიამმა გადაიღო ფოტოები და ამ ფოტოსესიით ხაზი გაუსვა ელექტროლუქსის სარიცხვის მანქანას, რადგან ეს კონკრეტული მოდელი არის სრულ გაბარიტული. იგი მაქსიმალური დატვირთვით გამოიყენებს მას. მეორე მონაწილე გივი, მასაც გითხარი ორიოდეს თქვით. გივი არის ჩვენთვის ძალიან საინტერესო მონაწილე, რადგან მამაკაცი არის და მამაკაცის აზრი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გივი როგორც მოგზაურმა სწორად აგვანახა ელექტროლუქსის დადებითი მხარეები და ასევე ის ფუნქცია, რომელიც კონკრეტულად ელექტროლუქსის ამ მოდელს აქვს, დისტანციური მართვა აპლიკაციის მეშვეობით. მომწონს ძალიან ეგ ფუნქცია. და მესამე მონაწილე კრისტინა, მასაც გითხარით. კრისტინამ გადაიღო ვიდეო თავისულთან ერთად და ხაზი გაუსვა ელექტროლუქსის სარიცხვის მანქანის დამახასიათებელ თვისებებს. მზად ხართ დაასახელოთ ელექტროლუქსის რჩეული ინფლუენსერი. დიახ, ელექტროლუქსის რჩეულია კრისტინა. ვულოცავ კრისტინა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან გამიხარდა, არ ველოდებოდი ნამდვილად. რა იქნება ჯილდო კარგად შესრულებული დავალებისთვის? ელექტროლუქსის ჯილდო იქნება უსადენო მტვერსასრუტი. ვირა მაგარია, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ.